მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება გუსტავ კლიმტის ტარო ასეთ თემაზე. რისი რჩევა უნდა ტაროს თქვენთვის კონკრეტულ სიტუაციასთან დაკავშირებით, კონკრეტულ ურთიერთობასთან დაკავშირებით? ნახოთ, კონკრეტულ ურთიერთობასთან დაკავშირებით. შევეკითხოთ ერთი. რა ხდება, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას გუსტავ კლიმტის ტარო? მინდა გაჩვენოთ, ნახეთ რა ლამაზი ტაროა. ხედეთ, აი ესეთია, არაჩვეულებრივი ნახატებით. და ძალიან მიყვარს ეს ტარო, იმიტომ რომ ზუსტია. აი ესე. ესე იგი, რისი თქმა სურს, რისი დარიგება, რისი შეგონება, რას კარნახობთ, რას გეუბნებათ ტარო? ვნახოთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, რომელ ურთიერთობაშიც იმყოფებით დღეს თქვენ. ნახოთ, მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენთვის. აჰა, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, რაღაცები არის გაურკვეველი თქვენთვის ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, არის კითხვის ჟიშნები და სხვადასხვაგვარად ფიქრობთ აი ამაზე, სანამ გაირკვევა რაღაცა. იმდენად ფიქრობთ, რომ ეს ენერგიასაც კი გართმევთ. ცოტა ხნის წინ ვესაუბრე ქალბატონს და მე მგონი ისევ ის ინფორმაცია მოდის კიდევ, მაგრამ ამ მდგომარეობაში, ამ სიტუაციაში მარტო ის ქალბატონი კი არ არის, არამედ ძალიან ბევრი ქალბატონია, ხო? ესე იგი, ფიქრი ჩანს კონკრეტულ პიროვნებაზე, რომელზედაც აი გეფიქრება და ფიქრი ხო ენერგიაა საერთოდ. რაზედაც ვფიქრობთ, იქით მიდის ჩვენი ენერგია. ვიზედაც ვფიქრობთ, მას ვუგზავნით ჩვენს ენერგიას. ანუ რა გამოდის? ის კონკრეტული პიროვნება, ვიზედაც თქვენ გეფიქრებათ, თავისებურად ენერგოვამპირია თქვენთან მიმართებაში. ის იკვებება თქვენი ენერგიით. არადა თქვენ გაკლდებას ეს ენერგია. ნახეთ, როგორ გამხდარი ხართ? როგორ არაჯანსაღი? არაჯანსაღი, ხო? აი ესეთი არაჯანსაღი შეხედულების ქალბატონია, მოწყენილი, ფიქრიანი. აქ ჩანს აგრეთვე ქურუმი ქალი, რომელიც თავისი ფიქრებით თქვენ მე მგონი გაქვთ ინტუიციური ზეგავლენის, მენტალური ზეგავლენის უნარიც. ამოხვედით როგორც ქურუმი ქალი. შეიძლება ამ ურთიერთობაზე დიდ იმედებს არ ამყარებთ, მაგრამ გეფიქრებათ და როცა გეფიქრებათ, თქვენი ფიქრებით იზიდავთ კიდევაც კონკრეტულ პიროვნებას. ვნახოთ, აბა, ვნახოთ, შევხედოთ რა განვითარება ექნება ამ ურთიერთობას და რა პერსპექტივები გელოდებათ თქვენ. რა განვითარება ექნება ამ ურთიერთობას? აჰა, აქ ჩანს პიროვნება, რომელსაც აქვს ღვთის მფარველობა, ღვთის შეწევნა. ის პიროვნება არის განსაცდელის ქვეშ დღეს და ეს საიდან ჩანს, იცით, რომ სამყარო განსაკუთრებულად ახლოს არის ახლა მასთან. სამყარო მით უფრო ახლოს მოდის ჩვენთან, მით უფრო გვაკვირდება, როცა ჩვენ განსაცდელში ვართ. ის გვაკვირდება ჩვენ, აბა, როგორ მოვიქცევით, როგორ წავმართავთ ჩვენ ცხოვრებას, რა ნაბიჯებს გადავდგავთ, როგორ ვიქნებით, რა ფიქრები გვიტრიალებს თავში. ამ პიროვნებასთან განსაკუთრებულად ახლოს არის დღესდღეობით სამყარო. აქ ჩანს კიდევ შვიდიანის თასები. ის პიროვნება ოცნებობს, ფიქრობს, მაგრამ ეს ოცნება და ფიქრი არის ფუჭი, როგორც საპნის ბუშტები, აი ისე. ამ პიროვნებას ჩვენ როგორ ვხედავთ? რამდენიმე ხანში ღვთისშეწევნა აქვს სამყაროდან, ღვთისშეწევნა და აქ ამოვიდა 21 არკანი. ვისაც გაინტერესებთ 21 არკანი რასაც ნიშნავს, შეგიძლიათ დაგუგლოთ, შეგიძლიათ ნახოთ პიროვნებაზე, რომელზედაც ამოვიდა 21 არკანი, ეს რას ნიშნავს. ეს არის განცდები თავის ცხოვრებასთან დაკავშირებით,
თავის მარტოობასთან დაკავშირებით და საერთოდ ეს ადამიანი ჩაციკლულია თითქოს თავის ცხოვრებაში. ძალიან უარყოფითად. პიროვნებას, რომელსაც თავისი ცხოვრება არ გააჩნია. მეფეა. ხმლების მეფეა. მაგრამ იყოს რა მეფე. მეფეც შეიძლება უბედური იყოს, ხო? აი რაღაც აი ესეთი სიტუაცია კონკრეტული პიროვნების ცხოვრებაში. ის არ არის ბედნიერი, მიუხედავად იმისა, რომ მეფეა. აბა ვნახოთ ერთი თქვენ როგორ ხედავთ, ტარო, როგორ ხედავთ. ანუ ესე იგი ვსაუბრობთ რაზე, რაზე ვსაუბრობთ, მიმდინარეობს საჯარო გაშლა, იშლება გუსტავ კლიმტის ტარო და ვსაუბრობთ თემაზე, როგორ ხედავს აი ამ ურთიერთობას ტარო. ურთიერთობას, რომელშიც თქვენ იმყოფებით დღეს, ეხლა. ნახოთ აბა რა გაგრძელება ექნება ამ ურთიერთობას. რა გაგრძელება ექნება ამ ურთიერთობას. აქ ჩანს ხმლების რაინდი. სხვათაშორის შინაგანი გაღიზიანება აქვს ამ ადამიანს, ხმლების რაინდია, ის იბრძვის თავისი ადგილის მოსაპოვებლად, თავისი ნადავლის მოსაპოვებლად. ნახეთ. ჩაბღაუჭებულია თქვენზე, თქვენი გაშვება არ უნდა. არადა თქვენ გრძნობთ, რომ უნდა გახვიდეთ ამ თამაშიდან. არ ვიცი მე რატო გადაგიწყვეტიათ ასე, რომ გახვიდეთ ამ თამაშიდან, არ ვიცი. ეს უკვე თქვენიცით. ეს არის ორიანის თასები, ეს არის ორი ადამიანის ურთიერთობა, როცა ერთ-ერთი გადის. ან ღალატის გამო, ან უბრალოდ მოგბეზრდათ ეს ამ ურთიერთობაში ყოფნა. ნახოთ თქვენი გრძნობები, თქვენი პარტნიორის მიმართ ნახოთ. თქვენი გრძნობები. თქვენ ამ ურთიერთობაში ყოფნა რაღაცნაირად აღარ გინდა, თითქოს დაიღალეთ, თითქოს ენერგიას გაცლით. თავის დახსნა გინდათ ამ ურთიერთობიდან. თქვენი ნება რო იყოს, ალბათ ხმამაღლა დაიყვირებდით. მიშველეთ. შველა იქნება, რა თქმა უნდა. თქვენ ოღონდაც მიმართეთ სამყაროს და შველა დაუყოვნებლივ იქნება. მთავარი ამისი გჯეროდეთ, ამისი გწამდეთ. ნახოთ თქვენი შველა. ხუთიანის მონეტები. ხუთიანის მონეტები, ადამიანი, რომელიც კარგავს ენერგიას. ეს თქვენ ხართ. სიყვარულის დაკარგვასთან ერთად აღარ არის ის გრძნობა. რამ გამოიწვია ამ სიყვარულის გაპარვა? რატომ გამოიფიტა ეს გრძნობები? ეს მუხტისად წავიდა. ოთხიანის კვერთხები. თავიდანვე არ იყო მყარი ეს ურთიერთობა, დიდი კითხვის ნიშნები. მერყეობა. იყო დრო, როცა თქვენ ოცნებობდით ამ ურთიერთობის, ამ პიროვნებასთან ურთიერთობაზე. იყო დრო, მაგრამ კი ბატონო, მიაღწიეთ თქვენ სურვილს, მაგრამ ეხლა ყველაფერი სხვანაირად არის. შემთხვევით ბავშვთან ერთად ხომ არ დარჩით? იმიტომ რომ აქ ჩანს ბავშვიანი ქალი. შეიძლება ეს ერთ-ერთი ვარიანტი იყოს, ბავშვთან ერთად დარჩენა ქალის და ამ ურთიერთობიდან გასვლა. ვნახოთ ეს პიროვნება, თქვენი კონკრეტული პიროვნება, თქვენი პარტნიორი რას ფიქრობს გასვლას თუ დარჩენას ამ ურთიერთობაში. ვნახოთ. ეს არის კვერთხების რაინდი, ისევ და ისევ ამოდის კვერთხების რაინდი. ამ პიროვნებას უნდა ურთიერთობაში დარჩენა, მაგრამ თქვენთვის რაღაცნაირად ცოტა მძიმეა ეს ურთიერთობა უკვე. მე-13 არკანი ამოდის, ისევ ბავშვთან ერთად ქალი ამოვიდა. ბავშვთან ერთად ქალი, რომელიც უკვე თავის გადარჩენაზე ფიქრობს. რაღაცა ახალი უნდა მოხდეს თქვენ ცხოვრებაში, რაღაც დიდი გარდატეხა, დიდი ცვლილებები. ცვლილებების პერიოდი დამდგარა თქვენ ცხოვრებაში, თქვენს ურთიერთობაში. პიროვნება, რომელთანაც თქვენ გაქვთ ურთიერთობა, რაღაც დიდ განცდებშია, რაღაც დიდ უნებისყოფობაშია. მას უნდა თქვენთან ერთად ყოფნა, მაგრამ გარემოება თუ თავისი საქციელი, რაღაც ამდაგვარი, თითქოს იცით რა არის, ეჭიდავება საკუთარ თავს, რომ არა,
ეს ნაბიჯი არ გადადგას, მაგრამ სხვანაირად მას არ შეუძლია. ეს შეიძლება იყოს დამოკიდებულება რაღაცაზე, წამალზე, მოსაწევზე, ალკოჰოლზე, შეიძლება ფსიქოტროპულზე, შეიძლება ფსიქოლოგიური პრობლემაც, შეიძლება რაღაც უმძიმესი დაავადებაც. მოკლედ ეს პიროვნება თითქოს გადის თქვენგან, უნდა თუ არ უნდა, სხვა გზა არ აქვს. აბა როგორ ხედავთ თქვენ მის გარეშე? Წლის ბოლომდე როგორ ხედავთ? ძალიან სპეციფიური ინფორმაცია მოდის კონკრეტული ადამიანის. ეს არ არის ისეთი ინფორმაცია, რომ ყოველ მეორეზე ხდებოდეს, გესმით, რაღაც უცნაურია. ოთხიანის თასები. Ну, თქვენ გრძნობთ ამას, რომ მიიპარება ეს გრძნობები, მიიპარება ეს ურთიერთობა, ქტოვებთ ეს ურთიერთობა ფაქტიურად. ვერაფერს ვერ შველით. აი ამ ფიქრებში შეიძლება ხანდახან სარკეში რო ჩაიხედავთ, ჩამობერებულიც კი გეჩვენოთ საკუთარი თავი. მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება. თქვენ როგორც იმპერატორი ქალი ისე ჩანხართ, იმპერატორი ქალი, რომელსაც დაცვები აქვს სამყაროდან. თქვენებური დაცვა, არ ვიცი, პლანეტებიდან თუ ზოდიაქოს ნიშნების მიხედვით, რაღაცა დაცვა. როგორ ხედავთ თქვენ მომავალში თქვენს ბედნიერებას? მე-11 არკანი ამოვიდა, სიძლიერე. ქალბატონი, რომელიც ჩანს ძლიერი, გაძლიერებული აი ამ განსაცდელში. ეს განსაცდელი თქვენ ერთგვარად გაგაძლიერებთ რაღაცა ძალიან. ისე როგორც სხვა დროს არასოდეს არ ყოფილხართ. მოიხედავთ უკან და დაინახავთ თქვენს თავს სუსტს, მაგრამ დღეს ძალიან იქნებით გაძლიერებული. დღეს არა, წლის ბოლოსთვის უფრო. უფრო წლის ბოლოსთვის. აი აქ ჩანხართ თქვენ როგორც მონეტების დედოფალი, საკუთარი შემოსავალი გაქვთ. საკუთარი შემოსავალი და აგრეთვე როგორ ვიცით, სიბრძნე, შემოსავალი, გამოცდილებებზე გაძლიერებული. გამოცდილებები ერთგვარი სიძლიერეა, ეს ერთგვარი სიმდიდრეა, სულიერი სიმდიდრე. თქვენ გაძლიერებული და დაბრძენებული ჩანხართ. მენტალურად გასხივოსნებული წლის ბოლოსთვის. თქვენ სწორი გზით მიდიხართ, პატიოსანი გზით მიდიხართ. თუ დაუშვათ არ გაგიმართლათ პირად საკითხებში, ეს თქვენი ბრალი არ არის. ეს უბრალოდ ასეთი ადამიანი შეგხვდათ. ეს არის ერთგვარი გამოცდა თქვენთვის. ერთგვარი სამყაროს მიერ გაკვეთილი. ნახოთ მომავალში როგორ ხედავთ თქვენ. ხარო, როგორ ხედავთ თქვენ? თქვენ ხედავთ ისევ როგორც შეყვარებულს. ვითომ შეიძლება ეს პიროვნება იყოს ისევ, იმიტომ რომ თასების მეფე ამოვიდა. არ არის გასაკვირი რომ ეს პიროვნება ისევ შემოტრიალდეს. შეიძლება სხვაც იყოს. შეიძლება. ეს უკვე მომავალ წელს, მომავალი წლის ამბავია. ნახოთ მასთან ერთობა. იცით რა არის? მოდით რა აქ გავჩერდეთ. მოდით აქ გავჩერდეთ დანარჩენს. თქვენ მოგანდობთ. დანარჩენი უკვე თქვენ ნახეთ. ყველაფერი ტაროდან ხო არ უნდა გაიგოთ. მომავლის თემაც ჩანს რაღაც თქვენი ურთიერთობა და ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი. ეს დანარჩენი უკვე თქვენ თვითონ უნდა ნახოთ. თქვენ უნდა გამოსცადოთ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე. თქვენთვის გაიშალა გუსტავ კლიმტის ტარო. და ვისაუბრეთ თქვენს ურთიერთობაზე. როგორ ხედავთ ტარო ეხლა ამ ურთიერთობაში თქვენ? თქვენი განცდები, მისი განცდები, თქვენი ერთად ყოფნა და ასე შემდეგ. მადლობთ ყურადღებისთვის. შეაფასეთ ვიდეო. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ჩემი ტელეფონის ნომერია 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ და აი ასეთ ფორმატში მოხდება ჩვენი გასაუბრება. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.